ძვირფას მეგობრებო, მოგესალმებით. Დღეს კიდევ ერთი ძალიან ლამაზი ღონისძიებაა ჩვენი ჩარიშმული. ეს არის ფიქრია ბროლაშვილის წიგნის წარდგინება. Ამ დარბაზს ძალიან ბევრი კარგი ღონისძიება ახსოვს. Დღევანდელი დღეც არის განსაკუთრებით გამორჩეული. Მე ვიცი, რომ ფიქრიას ყველა იცნობთ. Მაგრამ მათთვის ვინც არ უცნობს ფიქრიას. Აი ძალიან მოკლედ პატარა წარდგინება ფიქრია ბროლაშვილის. Არ გვინდა როდის დაიბადა. Ჯერ ძალიან პატარაა. 5 აპრილს ქალაქ გურჯაანში. Ბავშვობის საუკეთესო წლები გაატარა სოფელ კარხანახში, სადაც იზრდებოდა მშობლებთან და უმცროს დასთან ერთად. 14 ასაკში ოჯახთან ერთად საცხოვრებლად თბილისში გადმოვიდა. 99 წელს დაამთავრა თბილისის 171 საშუალო სკოლა და იმავე წელს ჩაირიცხა თბილისის ეკონომიკის სამართლისა და ინფორმაციის საერთაშორისო ინსტიტუტში, იურიდიულ ფაკულტეტზე. Თვითონ ამ ყველაფრის შესახებ წერს. Მუდმივად ვიყავი საკუთარი თავის ძიებაში და ვცდილობდი სწავლის გაღრმავებას სხვადასხვა სფეროში. Დღეს მაქვს ორი ერთმანეთისგან განსხვავებული პროფესია: სამართალმცოდნე და ბუღალტერი. მართლა განსხვავებულია. 2001 წელს იქორწინა, მაგრამ ეს ქორწინება დიდხანს არ გაგრძელდა, რადგან მისი მეუღლე უბედურ შემთხვევას ემსხვერპლა. Ამ ქორწინებიდან მას ვაჟიშვილი და ტკბილი მოგონებები შემორჩა. ბავშვობიდან წერდა, თუმცა არ ასაჯაროებდა. Ამ დროს მე გამახსენდა ერთ-ერთი ფილოსოფოსის ნათქვამი: წერა სიამოვნებაა, ბეჭდა პასუხისმგებლობა. ეს პასუხისმგებლობა უნდა იგრძნო, ალბათ რომ გავედო და წიგნი კითხვას შესთავაზო. Მხოლოდ რამდენიმე მეგობარს და პედაგოგს უკითხავდა თავის ლექსებსა და ჩანახატებს და აი კიდევ ერთი ასეთი მოგონება მისი ფიქრიასი. Პირველად, როდესაც ჩემმა დაიკო ჩემი ლექსია ამღერა, უცნაური განცდა მქონდა. Ვერ ვიტყვი, რომ გამიხარდა. ეს წენას უფრო გავდა, რადგან ისეთი შეგრძნება მქონდა, თითქოს სული გამიშიშვლეს. Მაგრამ მომდევნო ლექსების ამღერება მაზრი შემიცვალა და დღესდღეობით 25-ზე მეტი სიმღერა ჩაწერილი. Და ამ სიმღერებს ასრულებს სხვადასხვა შემსრულებელი. Ამ ყველაფერმა სტიმული მომცა, რის შემდეგაც 2017-ში გამოეცი პატარა კრებული „ხელი ჩამკიდე არსად გამიშვა“. 2019-ში კიდე გამოვიდა ერთი კრებული „მოდი გაზაფხულად ვიყვავილოთ“ და დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზეზი. ეს არის „როცა იაპრილებს“ წიგნი. Მას გასულ წელს ჰქონდა რამდენიმე შეხვედრა გურჯაანში, თბილისში, ქუთაისში. გატაცებულია ხატვით და თქვენ ალბათ სანამ შემოხვიდოდით ნახავდით მის ნახატებს და ასევე ჩვენთანაც არის ფიქრიას ნახატები. ეს არის მისი წიგნის ნახატი დღევანდელი, რომელსაც წარმოგიდგეთ. ეს არის „როცა იაპრილებს“ და ასევე ფიქრია გამოსცა მისი მამის, არ არის მამა, ლექსი, რომელსაც ასევე მისი ნახატი აქვს ყდად გამოყენებული. Და კიდევ აქეთ გასაგანგებოდ გამოვიტანეთ ორი ნახატი. Ერთი არის პირველი, რაც დახატა ფიქრია და მეორე არის ბოლოს დაგმობოდ გუში ნახატა ეს ნახატი. Ასე რომ ფიქრია ლექსებს წერს და ასევე ხატავს. თავისუფალ დროს ქსოვს და აკეთებს ხელნაკეთ ნივთებს. Თვლის, რომ ყველაზე დიდი ჯილდო ადამიანების სიყვარული და გულწრფელი ღირებულია. Რაც შეეხება მის დამოკიდებულებას საკუთარ შემოქმედებაზე, იგი წერს: „ჩემი შემოქმედება კი ჩემი სულის ამოძახილია“. ეს არის ფიქრია ბროლაშვილი. და მე სხვათაშორის გაოცებული ვარ იმით, რომ ფიქრია უნდა შეგვისრულოს სიმღერა. Რა სიმღერაა გვეტყვის? Და ამ ყველაფერს დაემატება კიდევ ის, რომ ფიქრია მღერის. Shenomi, Ram Bishdevi.
მადლობა რომ თქვენ ძვირფასით რომ მედამითმეთ ბევრს აღარ ვისაუბრებ და თქვენ წინაშე ვცხოვრობ ჩემს ვაჟიშვილს რომელიც წერდება ჩემი პოეზიით. გამარჯობათ, მოგესალმებით. ლექსის სათაურია კეთფი ჩემო თბილის ქალაქო. მზის ამოსვლას ვეგებები მეტეხთან, ალიონზე ვეფერებით თბილის. ორთაჭალას ნარიყალას მეიდანს როცა ვუცქერ ჟრუანტელი მივლის მახსენდება. როცა ღვინის აღმართზე კინტოები ამშვენებდნენ ქუჩებს, ახლა თითქმის ყველაფერი გამქრალა უყურებ და სიმწყით ვიგნეთ თუჩებს. ფაეტონი შეუცვლია მანქანებს, თითქმის ხიბლი დაუკარგეს ქალაქს. მიაგნეებს ახლა ვერსად შეხვდებით სიმღერით, რომ ამშვენებდნენ ქალაქს. ვეფერები, თუ რამ ძველი შემორჩა, დავიხუტე გულში დედაქალაქს. გეტყვი, ჩემო თბილის ქალაქ, კერდი ჩემი სიყვარული და ვისწავლეთ უმილი, ოდესღაც რომ სურდა. შემეძრა ქვეყანა კივილით. წლების სიმრავლე ბევრი რამ ასწავლა. ვერ შევცვლი, ვერაფერ ტირილით. სიჩუმე მასწავლა უცრემლოდ გავუძლო. ყოველგვარ დარდებს და სევდას. წარსულში დავტოვე ყოველი. ის რაც მუდამ თან მსდევდა. არავის ადარდებს რა წყის რა გახარებს. სიყალბე გამებდა ხალხში. ამიტომ სულ მუდა ვიყი მე. წვიმაში, ქარში თუ დარში, წარსულში დარჩა ახლა ყოველი, დარჩა მორეცხაც რემლა, ოდესღაც რომ სურდა, შემეძრა ქვეყანა, დუმილი მასწავლა წლებმა. ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩვენ შევკრიბეთ იმისთვის, რომ ფიქრიას მივიცოთ ეს წიგნი და ასევე ჩვენი აზრი გამოვთქვათ. სამწუხაროდ რამდენიმე ღონისძიება დაემთხვა და ვერ შეძლეს მოსვლა. დღეს გვესწრება ბატონი ზავი ბუტკოველი. მე ვთხოვ ბატონ ზალს, რომ რამდენიმე სიტყვა გვითხრას. შემოგარგებო, დღეს ამაღლებული დღეა, წუხილებითა და სიხარულით სავსე დღე. როგორც აღარ ფიქრიაზე ვისაუბრებდი, მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს 40 დღე გავიდა დიდი ქართველი პოეტის და მთარგმნელის დავით წერეთლიანის გარდაცვალებიდან. დავით წერეთლიანი რომ დიდი მთარგმნელი იყო, ამ დარბაზის უმეტესობა ჩემზე კარგად იცის ალბათ, მაგრამ როგორი პოეტი იყო დავით წერეთლიანი, ფიქრიან ებას მოვსებს, რომ ერთი ლექსი მოგახსენოთ დავითის. საით მიდიან მინდვრები, რატომ აჭრალდენ ასე, სად დახე წყვილი სამთელი, ნუ თუ სულეთის გზაზე თეთრი ყვარული შემოხვდა, მაგრამ რა სურდა ვერ თქვა, ტანც შენი კაბა ემოსა, შენი სახელი ერქვა, ივსება ჯავის ფურცელი, დარდი მოვდის და მივდის, არც იცი თეთრო ყვავილო, როგორ უხდებით სიკვდილს. მოვიდა თავთით დამიჯდა, ცისფრად დაფინა ჩდილი, შუბზე თითები შემახო, შვების სრემლივით გრილი, უთხარ შენ სკარზე მომდგარი, შენი სინათლის ჭვრეტი, რისთვის რა ნატვა სინატრებს, რისთვის აღდგება მკვრეთით, თალხებს ჩაიცვა ლამაზო, ისეც ქშვედო და შავი. მოხვალ დამხედავ დამირგავ კართან ღვთისმშობლის ყვავილს, მერე შენს დღეებს შეხედრებს, ახლობელთან თუ სწორთან, ყველა წუხლის და სიხარულს, ჩემი არ ყოფთით მორთავ, შიგ მაინც დარდი ჩადგება, გამოუთქმელი სხვისთვის, არც იცი თეთრო ყვავილო, როგორ უხდებით სიკვდილს. ამ ლექსით მე მინდა ის პარალელიც გავავლო, რაც დღეს ფიქრიასთან დაკავშირებით ითქვა. ალბათ მისი საყვარელი არსება ასე მშვიდებობოდა თავის გულში, თავის ფიქრებში, თავის უზრიფასეს მეუღლეს და მიდიოდა იმ ზეციურ საქართველოში. ფიქრიას კი მე მინდა ვუთხრა, რომ პოეზია ნამდვილად არ არის
კლოუნა და პოეზია არც ჯადოსნობა შემოკარგო. პოეზია სასწაულია, ისეთი სასწაული, როგორი ლექსიც მე ახლა წავითხე და მე მინდა შენი ყოველი მიახლება ფუცელთან, შენი ყოველი ლექსი და შენი ყოველი ჩანაფიქრი სასწაულების დაბადებელი იყოს. აი ასეთ ლექსებს გისურვებ შემოკარგო. და კიდევ ახლა მე განგომცეს ერთი ბარათი, რომელიც იკითხება ასე: საქართველოს მწერალთა კავშირი, წევრის ბარათი, გვარი ბროლაშვილი, სახელი ფიქრი. ფიქრია, ეს მართლაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მე დავთ გიოცება, რომ ფიქრი ამას გაამართლებს. უღმესი მადლობა მინდა გადავხადო. წერალთა შემოქმედებით კავშირს, მის წევრებს. პირველ რიგში უღმესი მადლობა ქალბატონ მანანა გორგიშვილს. ადამიანი, რომელიც არის სასწაული, კეთილი, რომელსაც ყველამ უნდა მიუბაძოთ. ძალიან დავახლოვდი მას შემდეგ, რაც ჩემი წიგნის რედაქტორობა შევთავაზე და როგორც დედა, როგორც მეგობარი, როგორც და არ ვიცი, ყველანაირად მეთქა გვერდში უკვე, ნომერს რო ვკლებავდი, მერიდებოდა. პატარა წვრილმანზეც ვკითხებოდი, ქალბატონო მანანა, რას მირჩევთ, როგორ გავაკეთო და მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ ამ თანამდგომობის ყველაფრისთვის, თუ კი დღემდე ჩემთვის რამე გაგიკეთებდიათ. ის დღემს ურს ვიხილო, როცა იაპრილებს და როცა იკვირდებს უჩემოდ გაზაფხული, იების სურნელი ნეტავ თუ გაგაბრუებს და თუ კლავ იქნები უჩემოდ დაზაფრული. ის დღემს ურს ვიხილო, როცა არ ვიქნები, როცა წვიმის წვეთი ცრემლებს დაგიმალავს, როცა ზაფხულობით თეთრი გვირილები ბილიკს დაგიმშვენებს ჩემამდე მიმავალს. ის დღემს ურს ვიხილო, როცა შემოდგომა ფოთლებს ჩამობარდნის და კლავ აჭრელდება, როცა ტირიფები გლოვას დამიწყებენ, როცა უჩემობა დიდხანს გაგრძელდება. ის დღემს ურს ვიხილო, როცა გაიზამთრებს თეთრი ფანტერი, რომ თმებზე დაგადნება, მინდა დავიჯერო, როცა არ ვიქნები ჩემი აღარ ყოფნით, შენთვის გაუტრდება. დავიღალე, უსაშველოდ დავიღალე, ყოველი დღე ტკივილებით დავიღამე, ნაღველი და დარდი ვეღარ გავიქარვე და ცრემლები წამწამებზე დავიქარგე. უსამართლო ცხოვრებას ვერ შევებრძოლე და ჩაგრული მხოლოდ უფალს შევეცოდე. გამოვიდა ყველა ბრძენი, ყველა მცოდნე, ქადაგებდნენ, იცოდნენ თუ არ იცოდნენ. შემაძულეს ეს ცხოვრება, შემაძულეს მოსვენება, აღარ მომცეს, შემაწუხეს სათავისოდ, ვერაფერი შემაგულეს, ვერც შემცვალეს, ვერც დავეხსენ მათ მარწუხებს. დავიჩემე ყველა ჩემად, დავიჩემე მოსყიდული ღიმილები, დავიჯერე ცხოვრებისგან ყველა დარტყმა, რაც ვიგებე ტკივილებით და ცრემლებით დაგიწერეთ. დავიხარე. გუმზერ და ვტკბები ამთების ცქერით, თვალუწვენელი მოსჩანს ქედები, გული მევსება საოცრებებით მგონი, არასდროს არ დავბერდები. ღამის წვდია ჩემი წვება ბინდი, მხოლოდ დუდუნებს მშვიდი იორი, დაკოველ დილას განთიადისა საალის ფრდება კავკასიონ. მე ამაყები, ჩემო კახეთო, კავკასიონის გულში ჩაკრულო მრავალ ქართველი გლეხის სიმღერაც, შვენის მრავალ ჟამიერთახან ჩაკრულო. აბა მითხარით, რა შეედრება ივლის ზეგნებს და ალაზნის ჭალებს, ამახად განან ორთავე მთები და მტერს უსწობენ ორთავე თვალებს. ბუმზერდა ვტკბები ამთების ცქერით, თვალუწვენელი მოსჩანს ქედები, გული მევსება საოცრებებით მგონი, არასდროს არ დავბერდები. მომწყვიტეს სოფელს, დამასახლეს დედაქალაქში, დღემდე გამომყვა უდიდესი ტკივილის განცდა. ჩემი ბავშვობა იქ დასრულდა, შეწყდა თამაში და სინანული მოლოდინის კლავსაზღვრებს გასცდა.
კბილი ბავშვობის მოგონება შეფუთეთ წმინდად და მონატრება სკოლში ვიკლავ დღემდე ფარულად ეს იმედებიც ვერ პოვე რომ გამდოხიდათ ბავშვობისა და აწმოს შორის ჩუმად მალულად მომწყვიტეს სოფელს და მიგრიეს ყველა ოცნება და მაიძულეს შევეგუო ამ დიდ ქაოსებს არ შეუძლია დედაქალაქს იმის მოცემა რასაც სოფელი გაგრძნობინებს და გაგაოცებს იქ სულ სხვაგვარი სიმშვიდეა სხვა სითბოს უფევს სხვა არ მეგულვის ჩემს სოფელზე უფრო ხალასი და ამის შემდეგ სხვაგან ყოფნა რად უნდა მსურდეს როცა ჰაერი დახშულია ამ დიდ ქალაქში კონგან უცხოვარ და უცხოა ჩემთვის ყოველი ყრუმუნჯის მსგავსად ვერ მიპოვე დღემდე საერთო წლები გადის და მომავლისგან რაღაც მოველი როცა წარსულზე ტკივილები აწყნოს და ერთო მომნატრებია ო რა ძლიერ მომნატრებია თბილ ბუხრის ძირას ნაამბობი ბებოს ხაპარი პაპის ბაზი არ უსმენია უკვე წლებია და არ არსებობს მონატრება მართლა ამგვარი მიუყვები აღმართს ქვაფენილზე ჩაფიქრებული და ტკივილები არ მასვენებს ისევ სევდიანს ასე მგონია რომ კედლები მონატრებული ჩემს დაბრუნებას და ჩემს ნახვას ისევერია ჩემი კარდენახი იცით როგორია ჩემი კარდენახი გულს რომ სიამაყით აგიცგერებს ზესთან შეგებება ალიონზე სუნთქვას შეგიკრავს და გაგიჩერებს როცა ჰაერს უსუნთქავ ჩემი სოფლის გრძნობა მეუფლება სასწაული მიწა სიყვარულით ნაჟღენთია ზეცა უღრუბლო და არნახული იცით როგორ მიყვარს კარდენახი ხევის უბანი და ახლოები ბალა ჯაური და ჩემი ბუხაური გულში ამოვტვიფრე ოქროს ასოებით ყოველ გაზაფხულზე კვირტის აფეთქებას მოაქვს სურნელება მეტად საამური მწვანედ მოფიფინე მოსჩანს ნაკოდრები ბებერ მუხის ძირში უკრავს სალამური თეთრი მწვერვალიდან ცელქი მზის ხივები ნაზად ეფერება ტენებს წარაფისას თიდან საბაწმინდა ლოცვით გადმოხურებს ბაღებს ვენახებს და ველებს აღაზნისას ისე ლამაზია ჩვენთან შემოდგომა გულზედ მეფინება ტრფობა სიყვარულის ისმის ბაღვენახში მრავალ ჯამიერდა გლეხის კარმი დამოს ავსებს სიხარულით აქეთ ვაჟკაცები ქვევრებს ამზადებენ იქით პატარების ისმის შრიამული აი ასეთია ჩემი კარდენახი სტუმართმოყვარე და მუდამხიარული ჩემს დაიკოს ხო რომელმაც პირველი სიმღერა წინა კალბატონმა მანდანმა თქვა რომ მე წინა როდესაც ჩემმა დაიკო მაღერა ჩემი ლექსი თქო და სწორედ იმ პირველ ლექს ზე ამღერებულ სიმღერას შემოგთავაზებთ ჩემი დაიკო
მე მართლა მოვედი სპეციალურად ფიქრიასთვის. ვიღავ შეუძლოთ ეს 10 დღეა, მაგრამ მოვედი, იმიტომ რომ ძალიან დაპატრისებ, საერთოდ ქართული ნიჭი მიყვარს, ქართველი ქალი მიყვარს. Ქართველი ქალი ეს განსაკუთრებულია და მითხოვდა ეს ჩემი შვილის ხმის არის. Მე გოგო არ ყავს და ნიჭიერ გოგოებზე ვგიჟდები ზოგადად. Და მე შარშან მის საღამოზე მისი ერთი ძალიან თბილი ლექსი წავიკითხე. Რა თქმა უნდა ზებირად არ ვიცი და არც ახლა გთავაზობ. Მე მინდა უბრალოდ მიულოცო მას. Მე მინდა მოვეფერო მის დედას, ვიცი აქ არის დარბაში, იმიტომ რომ მან მართლა კარგი შვილები გაზარდა. არაჩვეულებრივი დედა და სამაგალითო დედა, იმიტომ რომ ორი ხელოვანი შვილი გაზარდო და აი ბოლომდე მათ ზდიო, რომ შედეგი დაგიდგეს, ეს ალბათ გმირობაა და ძალიან დასაფასებელია. ყველა ქართველ დედას გაუმარჯოს, ფიქრიაც შესანიშნავია და აი მისი მაგალითი. ნახეთ როგორი შვილი უდგას გვერდით, დაგილოცავთ ყველა შვილებს, ფიქრიას თამაზობით. დღეს მისი დღეა და ჩვენ წინაშია საო Sara Halgazda, poetesa Pikria Brodashvili. Mulțumesc, Sinamuli ar masoenem strâmde, clebi, u cam promptebude s-ne deda, pevce, toali ac sebi ac sremlit, tu bit gândi cel comisas, rames naiareps, mișușepti coțni, cemze pikșiat, nepti rames, dedi. Ჩემო საყვარელო დედი, წლები როგორ შეგვარვია თმაში ავ ქვითინდი, დამამშვიდე ისევ თითქოს ვიყო, თითქოს ვიყო ბავშვი, ახლა უცხერ შენ ჩამომჭნარ თითებს, ვეფერები და ვიხუტე გულში მახსენდება ყველა გაბრაზება, თითქოს ბავშვი ყოფილიყავ გულში. დედი, ჩემო საყვარელო დედი, წლები როგორ შეგვარვია თმაში ავ ქვითინდი, დამამშვიდე ისევ თითქოს ვიყო, თითქოს ვიყო ბავშვი. Minoș joare. Ხთის მშობლის წინ ხედ მიწაზე ვცხოვრობთ. Აქ წმინდა ნინო ფეხით დიოდა. Ანგელოზების ლოცვა კურთხევით ზეციდან მადლი გადმოდიოდა. Სადაც წმინდანი ეწავნენ ქრისტეს, არ უღალატეს არაფრით რწმენას. Მუხლებ მოდრეკით წმინდა ტაძარში ისმენდნენ მხოლოდ ზეციურ ენას. Ახლა ქვეყანა მოაგავს ჯვარცმას, სადაც სიცრუით თარეშობს ეშმა, მხოლოდ სამთლები დალიცლიცებენ მათე სიწმიდე, უგოძა ღმერთმა. Ნაღვენ სანთელზე ცრემლები მოსჩანს, როგორც ბალახზე წყინავი ცვარი, უფლის სიმყარულს თუ არ დავკარგავთ, ყველას დაგლოცავს ჩვენ ნინოს ჯვარი. Თუ კი რამ შემეძლო, მოვიგე როლები, ვიყავი მე ბრძოლი, ბრძოლაში დაჭრილი. ტკიოდა სამშობლოს გახსნილი იარან, ტკიოდა ვენები სისხლისგან დაცლილი. ვიყავი ტუსაღი, ობოლი, ღატაკი, ვაღწევდი სულში და ვირგებდი მათ როლებს. ხისტოზე დარჩენილ ნიბლიას მოგავდი, ნიავის შეხება, ნაზად რომ ათრთოლებს. Ობორი სამოსით ვიარე კარდაკარ, ცრემლებით დავნამე ნამალი ბილიკი, ცხოვრებას ვებძოდი ალალი ღიმილით, რატომღაც არ აღწდა და ცინვა ქილიკი. ვიყავი ბედკრული დედა და მეუღლე, ცაძებში ვიგლობდი ცხოვრებას დარჩენის, ბედისგან ნარგუნებ ტკივილებს ვიგლობდი, ცხოვრებით დაღლილი დღეს მოვდი გაჩენის. Მიჯნური ვიყავი ლოდინით დაღლილი, სათქოსთან შეხვედრა სიცოცხლეს მატებდა, ყოველი შეხვედრა აღმოჩნდა ხანმოკლე, მუდმივი ლოდინი კი ნამოს ბადებდა. მებრძოლი ველოდი სამშობლოს სიმშვიდეს, ქვრივი და შველკვდარი სიკვდილის განაჩენს. ობოლი ღარიბი ველოდი სიკეთეს, მიჯნური ლოდინში ვარ, ვაღებდი დარაბებს. Და მივხვდი ერთ რამეს, რომ ყველა პერსონაჟს ერთი აქვს საერთო ლოდინით დაღლილებს. Დღეს ყველა მათგანი წმენით და იმედით ლოდინში ითვლიან თითებზე თარიღებს. ცხოვრება ყველასთვის ყოფილა ერთგვარი, მივყვები ბილიკს და დროს ნაყავ ლოდინით, რატომღაც ვრწმუნდები, რომ ყველა ჩვენგანი ყოფილვართ მეგზურ დამღლელი ლოდინის. ახლა ქალბატონ მადონა კალამიას ცხოვრით თუ შეიძლება? Ar შეიძლება ფიქრიაზე არ თქვა ერთი ორი სიტყვა, ძალიან თბილი და რატო. Აი თქვენ ხედავთ,
Fikria, ძალიან ბევრი რაიმე ნიჩით არის დაჯილდოვებული. Არა მარტო წერს, არამედ ხატავს. Და მღერის კიდევაც. Და გემღერებოდეს, სულ ჩემო ფიქრია. Გილოცავ დღევანდელ დღეს, ეს ძალიან დიდი და ბედნიერი დღეა ადამიანის ცხოვრებაში და პოეტის ცხოვრებაში. Რადგან წიგნის გამოცემა, ეს არის კიდევ ერთი შვილის დაბადება. Მე ასე მიმაჩნია. Ყოველი წიგნის დაბადება ახალი შვილის დაბადებაა და მე გილოცავ კიდევ ერთი შვილის დაბადებას და გისურვებ კიდევ მრავალ შვილიანობას. Კიდევ მრავალი წიგნი გამოგეცა და გაგეხარებიოთ თქვენი მკითხველი. ჩემო ლამაზობო, გილოცავ. Შემი დეოფალუჩო, თუ გინამ შეგცოდე. Vizi rom sitko bit vers shevtsli vera vers bevjel shevitsade bevjel gavikul titkos ver khvdebodi vera vers bevjel mijavria svebis gasagonat sogjel shegnebulat vitsrove bevjel damimanos toalet danakhul sogjel mosmenis dros viqro svisi sakciel bevjel gamikitskhaws tavad danashauls faravde bevjel momimartals tkhomis chemnetko cheroda rom da faravde tumtsa arasodes arra momiparos და ცვის ჭირვანო მსხარობდი გულში დამიმარხავ სვისი ბოროტება თუმცა ბოროტს ვერ აღვაროდი სვისი საიდუმლო არსად გამიწია თუმცა დამხვედრია ნათქომი ბევრჯერ მინანია ჩემი საქციი ზოგჯერ დანაშაულს თვალებით გავხვალ ახლა შენს წინოდან ცოდვის ვინამ ისე ვურცხვა თვით ხობ შენდობას მოწყალებას ვითხოვ ცოდვის სუბუქას უფალო შენ და ყოველი შეცდომა ხავდოს მიკრე, ლოცავ დღევანდელ დღეს კიდევ ბევრი ასეთი მნიშვნელოვანი სამ აკეთებინო და ბევრი როგორც ინაზე თქვენს შვილებს გისურვებთ თქვენი წიგნების სახით. როგორ დაგიჩენ? როგორ გაგიტაც? როცა სხვისი ქვია ქალა. როცა ერთგულება სულში გაგიჩნდა და სახეს თავსაბურით მარამ როცა შეძლებია დიდი სიყვარული წინაპრის ადად წესებს იცავ არა ვეღარ შევძლებ თავი მოგაბეზრო ჩუმად გაგეცლებით ფიცა როგორ დაგიჩებო როგორ მიოცნებო როცა არ მეკუთნი ბედა შენი აღზრდისათვის ღმერთმა დაგილოცოს დაგიდღე გრძელოს დედა უნდა გაგეცალო თაში გავიხიზნო რომ არ შემეფეთო სადმე ჩემი ვაჟკაცობით სუფთან მიცხოვრია უფალთან მინდა პირწმინდა წავრკე ყველაფერს გავოცნე. ოღონდ შენ დავრუნდი.
მას ყველა იცნობთ, იმიტომ რომ ჩვენს ღონისძიებებზე თორნიკე ხშირად არის ხოლმე. აი ეს ბიჭი კითხულობს ლექსებს, წელთა კავშირის წელთა ლექსებს კითხულობს და გვაოცებს ყოველჯერზე. იმიტომ რომ რატომღაც სულ გვეგონა რომ ახალგაზრდობა აღარ კითხულობს წიგნს და ლექსს აღარ აღარ კითხულობს, აღარ კითხულობს. Da, ce am zis, odali e sa am avut tornite zgasnul. Da, su hovol jersey picrote. Ei vei unde o tornit, ca rogor în cargia, rogor în cargia, ca gazda ha, mi par ha, sa magra mi du de ravat si gamu me ha taiz. Da, dres me ma au spat evi, rom, ca rota ca și li sa helit. Ma zgadat se, ca e si kneva, ai m siharuli, siharuli zgamu ha toa, romelit, romasat si ginam dulat im sa helit. Ai zustat im გამოსვლებისთვის, რომელი გამოსვლებითაც გვახარებს და გულს მიხარებს. Ეს არის ქართული კულტურის ქომაგის წოდება. Ვოცნებობ, რომ ბევრმა მიხარებს. Da, ai zustat, ai zgamosulebi, ai miscidat, ai miscidat, da, vici, romas mi bazale, miscit anatolebi, upropatarebi, da, xirat, da, mule, da, xirat, da, mule, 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 da, მნიშვნელოვანი ძალიან არ არის ეს უნიშნულო ყველაზე დიდი მნიშვნელობის არის დღეს იმიტომ რომ ყველა თვილად მიიღეთ დიდი მადლობა ამისთვის იმ ხალხს იმ საზოგადოებას წერალთა კავშირს რომ აი ესე თვილად მიიღეს როგორც პატარა შვილი და ჩემთვის დიდი პატივია თქვენს გვერდით გომა აი ამ არაჩვეულებრივი პუბლიკის წინ გომა აი ამ მნიშვნელოვან ადგილას გომა რასაც წერალთა სახლი ქვია დიდი მადლობა ამისათვის და ეს არის ჩემთვის მართლაც დიდი პატივი და ყოველთვის ჩემ აი ამ მნიშვნელოვან ჯილდოს გავამართლებ შევეცდები და გავაგზავნებ იმ საქმიანობას და იმ ამას რასაც ყოველთვის ვაკეთებ გაიხარე დიდი მადლობა და ყოველთვის ჩვენს გვერდში მიდიოდეთ ჩვენ ცოტა ხნის წინ ამ რამდენიმე თვის წინ ამბობდით აღტაცებაში მოგვიყვანა და გაოცა ჩვენი ქალაქი ასე რომ ვთქვათ. ფიქრია, სულ ცოტა ხნის წინ გავიცანი და მეც დავინტერესდი იმით, რომ მეც ასევე არაერთი გონიძების ავტორი გახლავართ და მინდოდა რომ ფიქრია ყოფილიყო ქუთაისში ჩვენი სტუმარი და გაეცნო ის საზოგადოებას და ეს არაჩვეულებრივად მოახერხა მან და არაერთი მეგობარიც შეიძინა. ძალიან დიდი მოკითხვა გადმოგვცა ფიქრია ჩემმა ძვირფასმა ქალაქმა და მინდა ეს სიყვარული თქვენამდე მოვიტანო. Da, mi-a gătit și citru. Mi-a gătit picrez lexeps, veți avea gătit, mi-a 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 ასეთი სულის ადამიანები ქნიან ალბათ ძალიან მნიშვნელოვანს, აი სწორედ იმას, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება და მიხარია, რომ ქალბატონი პოეტები ეხმაურებიან იმ ფაქტებს, რაც ჩვენ ძალიან გვაწუხებს. ფიქრია, გილოცავ კიდევ ერთი ციკლის დაბადებას, ეს არ იყოს ჩვენთვის უკანასკნელი, მინდა რომ კიდევ ბევრი წარმატებები ქისრულ, არა მარტო პოეზიის სამყაროში, არამედ ჩვენს გულებში საერთოდ და კიდევ ბევრი სიყვარული დაკიმსახურებინოს. იო, საქართველო, შენი ჭრილობები და ვერ მოგიშუშე, იარა. ტკივა დაკარგული მიწის ყველა გოჯი მარტო აფხაზეთი კი არა. სად გაქვს საქართველო? მიწა დასაწყობი სათქავს და საკარგე შვილები. ტკივა, საქართველო, შენი ჭრილობები და ვერ მოგიშუშე, იარა. ტკივა დაკარგული მიწის ყველა გოჯი მარტო აფხაზეთი კი არა. სად გაქვს საქართველო? მიწა დასაწყობი სათქავს და საკარგე შვილები ქართლში იზრდებიან.
ახეთ სიზრდებიან ვაშკაცი მამული შვილები აღარ შეარჩენენ მიწის არც ერთ მისხალს წერთან გამარჯვებას წყურიათ თუ კი დაგჭირდებათ გვერდზე დაგიდგებათ რაჭა ლეჩხუმი და გურია ჯერა დავებრუნებთ ისევ სამაჩაბლოს ტაო კლარჯეთსა და ახალგურს ყველა საქართველოს შვილები ვართ ჩვენი ქართველობა დამბრალ ცნობა ადამიანმა ხლა მომიტანა საჩუქარი რომელიც ჩემი დედამ თილის გამყოფილა და ვთხოვთ ქარბატონნა ნაღარიბაშვილს მაგრამ ემოციების გამო ვერაფერი ვერ თქვა მადლობა მიდა გადაგიხადო ეს აღვილაპარაკე მხოლოდ ვიტყვი იმას რომ ქარბატონი ნანა არის თუ კი ვინმეს ვიცდო ყველაზე უძლიერესი ქალიც რომელსაც ყავდა ორი შვილი და სამწუხარო არც ერთი აღარ ყავს დღეს ამ ყველაფრის მიუხედავად ის ყოველთვის არის ჩემს გვერდში მიჭირს მიუხის თუ ყოველთვის და მინდა უდიდესი მადლობა გადავუხატო ამ 20-წლიანი ურთიერთობის რა მткиვა ჩემი გარეჯი და აფხაზეთი გუნზე დარდებათ შემომეყარა ერთი უმციკლო გლეხის ქალი ვარ კივა რომ ვერას უშველი ქვეყანას რას დარდო ობლად დარჩენი პატარებს დარდო ლუკმა პურისთვის გაწდილ ხელს და მოხუცის თვალებს გზას რომ გაყურებს შვილის ლოდინში და თეთრად ათევს უძილო ღამეს რით ვარ ამაყი მე ამაყი ვარ ჩემი წინაპრით შენ არჩუნდეს ადამ წესები ხრებით რომ ზიდეს ყველა ტკივილი დღეს მათი თვითგას არად ფესვები რას ვინატრებდი ვნატრობ ვიხილო ჩემი ქვეყანა ქართულ მიწა-წყალს რომ არ კარგავდეს გაბწყინებული მე ნახოს მარად ნიკოპსიიდან დარუბადა მე დღესაც მახსოვს აგვისტოს ომის კუიების წვიმა ცეცხლში ნაწრთობი რამდენმა გმირმა გასწირა თავი და დაიბნელა ვილამ ნატოვი ბევრი ვაჟკაცი ისე წავიდა რომ შეატოვა მეუღლე შვილთან წავიდა ქვეყნად გაუხარელი დამშვიდობებაც ვერ შესძლო შვილთან შავი ჩადრებით შეგმოსეს ერი ქართული მიწა სისხლით გაჟღენთეს და მოწამლული ჰაერი დენთით მეხსიერებას შემორჩა დღემდე დიდება ყოველ ნაბიჯზე ისროდნენ ჭურვებს ხმაშემ ზარავი გაგძელთა დითხანს რუბელმა შავი დაუშვა ფარდა დღე მოაგავდა კოშმარულ სიზმარს დიდება გმირებს მათ ლამას სულებს დღემდე მათ ხსოვნა სადგას ნათელი თქვენი სახელის უკვდავებისთვის მუდამ ანთია წმინდა სამთელი მე დღესაც მახსოვს აგვისტოს ომი ქართველი ერი ანატირები და სამშობლოსთვის თავდადებული მებრძოლი სახე ჩვენი გმირების ილუზია ყოველი სიტყვა როდესაც ხცრულობ შეშლილია ალბათ ახლა ცილსაც დამწაღები საკუთარ თავთან გავუცხოვდი და ვეღარ გულობ თითქოს სხეული გამიძარცვეს სული აწამეს ჩამოწვა ბინდი ქარიშხლებმა დაისადგურეს გაავდრდა გულშიც და პირქუში სიბნელე ხარობს ყოველი წუთი სიმარტოვეს უფრო ართულებს ნამგალი მთვარე გამოტულა რომ აღარ დარობს საკუთარ თავთან გავუცხოვდი ცნობა დავკარგე გავარ მოსაწყენ უსასრულო ღამის მანებას ჩემი ცხოვრება ყალბ ფერებში თავად დავხატე შენთვის სამყარო ფერთა გამა არ მენანება იქნებ სასმელმა გამიქარწყლოს დარდი წალეკოს თორემ გაჭირდა სიარული ცოდვილ მიწაზე ამდენი ყალბი გაღიმება თუ არ გეყოთ მე ვაპატიეს ექსი ყალბე თუ არ მიწაზე მებზე ქარი ისე უცხოდ გეფერება საყვე დურსაც ვერ შეჰკადრებ ისე დაქრის მე კი ისევ შენი ნახვა მეკძალება და იმეცაც აღარ ამაძლებს შენი ნახვის რად გამეკეთს ან რად მერჩი რად მაწვალე ქალავ მითხარ რად მიბნელებ ორთავ თვალებს მოდი ჩემთან დაგიკოცნი მაგ ნაწრავებს და სიცოცხლეს ხოლოდ შენ ერთს განაცვალებ ხატურის ფუნჯით დახატული ხვდაება ხარ
Angelozi sizmarshi ro melandeba alionze, amosuli nateba khar sitsminde da chemi sulis netareba. Verasodes. Shegeleva chemi guli. Modi chemtan gaminate bneli game, chumad ratkha, rad matsvale, rad umtanjo. Gamakha saimedot mitkhara. Da ჩემს პედაგოგს ვთხოვო, სალვატორ ლუკას, რომელიც ჩემი პირველი მკითხველი იყო. ეს იყო მეექვსე, მეშვიდე, მერვე კლასი. ეს პედაგოგს, რომელიც კარდენახის საშუალო სკოლაში საშუალო იყო, ასწავლიდა და ჩვენ იმ დღიდან მეგობრობ, ფრანკლინდანაც შემოვიდა ჩემს კლასში. მოგესალმებით. სიურპრიზი იყო ეს ნამდვილად. Ახტოვანებული ვარ მე დღეს და არა მარტო დღეს, ყოველთვის ახტოვანებული ვიყავი, ვარ და ვიქნები ჩემი ფიქრიათი. ეს იყო ჩემი უსაყვარლესი მოსწავლე, რომელიც ყოველთვის თვალებით მათყობინებდა, რა უხარო და რა წინდა. Მე არ ვიცი, ალბათ ამაღზე ამაყი ვარ, როცა ამ ორ გოგონას ვუყურებ. ორივე დები ჩემი მოსწავლეები იყვნენ. Და სიხარულით ალბათ ფრთები მაკრია, ახლა რომ გავფრინდი. ისეთ ემოციებში ვარ. მე გილოცავ კიდევ ერთი შენი წიგნის გამოცემას და მინდა დაგილოცო ის ნაბიჯები, რომელიც დღეს შენ წერილთა კავშირში შესვლით წარადგინე. არ ვიცი, ეს იყო ძალიან დიდი შემოქმედებითი საღამო შენთვის, ჩვენთვის და ალბათ ყველასთვის დამეთანხმები და მინდა რომ ყოველთვის ყველგან ისმოდე შენი ხმა, შენი სიტყვა ყოველთვის ყველგან გეთქვას. უხმეს მადლობას მოგახსენებთ ყველას ამ საღამოს მობრძანებისათვის და ფიქრიას დაფასებისთვის. მიყვარხართ კოცნით და კეთებით. Şen beni kipiyo, çarım iski dokidan duyno. Savsa piya da sur bolumde unda dağılıyo. Uka nazgın elat mego bepşim sur smogu yukino, drosi kvamu şiga da gleyma minda gavri. Dağ karit midit, gamete bi dağçhet dairas, çah veret klarnet sağım giret bayi atebi. Kule, tkibiz da marto oba svega rayita svitsi, amagam rogur caras drosi se da utrebi. He, მიდი დაცხეთ დღეს ბოლოჯერ ვიცეკვა უნდა, ჩემ შეჩერებას ნუ ეცდებით, ნუ დააპირეთ. Წარაფის თეთრი ჩამომისხით დაულიო უნდა და მოვეფერო ალაზანს და ივლის ნაყოფს. Სურს ვიამბო რომ მიწის ყველა გოჩსა და მისხალს, თქვენ სიყვარულში გადაგლებმა რომ ვიღიღინო. Ამივსეთ თასი, სანამ ღამე შეხვდებას ისხავს, უკანასკნელად ჩამომისხით დოკიმა. Მართლა საოცარი საღამოა ძვირფასო მეგობრებო. Და მე ვიცი რომ ბევრს აქვს სურვილი გამოვიდეს და ციცის მიულოცოს დღევანდელი დღე. Ჩვენ გვესწრება ჩვენი მეგობარი, ჩვენი ძალიან საყვარელი ადამიანი და პიროვნება ქალბატონი ციცი გურიელი. თხო ციცის რომ ორიოდე სიტყვა გვითხრას. მოგესალმებით ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო. ფიქრია გილოცავ დღევანდელ დღეს. Ჩემთვისაც მოულოდნელი იყო სიტყვით გამოსვლა და ნუ ამას არ უნდა მომზადება, როდესაც ადამიანი გიყვარს, როდესაც იცი ვიზე საუბრო, ნამდვილად არ ჭირდება მომზადება. ძალიან გაფასებ, მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან ახლოს არ იცნო. გაფასებ შენი შემოქმედებით, შენი ქალობით, შენი ღირსებით, აი იმ წლებით, რომელიც მოიტანე დღემდე ცხოვრებასთან ჭიდილში და შენ აბსოლუტურად თავისუფლად შეგიძლია თქვა, რომ შენ აჯობე ცხოვრებას. Შენ გადალახე არაერთი ბარიერი, არაერთი წინააღმდეგობა, რომელიც დაგახვედრა ცხოვრებამ. Შენ ხარ ღირსეული ქალი, არა მარტო როგორც შემოქმედი, როგორც პოეტი. ამაზე მეტყველებს ის, რომ შენ გვერდით გიდგას აი ასეთი მშვენიერი შვილი. Ეს იმაზე მეტყველებს, რომ შენ ხარ ყველა ჯილდოზე მეტი ჯილდო, რაც შეიძლება ქალს ჰქონდეს, ეს არის ღირსეული დედა, ღირსეული შვილის დედა. Მე მინდა წარმატებები გისურვო, არა მარტო შემოქმედებით ცხოვრებაში, არამედ პირად ცხოვრებაში. არ ვიცი, ეს დღევანდელი დღე
წიგნის დაბადების დღია და ახალი წიგნის დაბადების დღია და მე მითხა კიდევ მრავალი წარმატება მომელოცოს შენთვის და არა მარტო მე საზოგადოებას მიყვარხარ. Ჩემი პოზიტივით წაიკითხა ალბათ ნახავთ რომ ეგ წერ რომ მამიკოს გაუკეთე სურპრიზი. Სამწუხაროდ მამიკო ჯანმრთელობის გამო ვერ შეძლო აღმოსვლა და სანამ მამიკოს პატარა კრებულს წარმოადგენ, მანამდე მიდა ლექსი, რომელიც მიუძღვენი წავიკითხო და შემდეგ ლექსი, რომელიც მამამ მიპასუხა. ფიცა ვარასდროს შეგარცხვენმა. ქართული სული, ქართული გენი, მამა პაპიდან გადმოდი შენში. ბედნიერი ვარ ძვირფასო მამი, შენი სისხლის ჩქებს ჩემ თბილ ძარღვებში. იქ სადაც მესმის ქება დიდება, მე სიხარულის ცრემლებით ვნამალ. შენ ჩემი სულის საძირკველი ხარ, მიამაყები ძვირფასო მამა. ყოველი რჩევა და დადარიგება, ჩამესმის ხუში ყოველი წამი. შენ სახელს ფიცავ, შენ ვაჟკაცობას ფიცავ არასდროს შეგარცხვენმა. საერთო წიგნი ყოფილიყო, რაც არასოდეს არავის გაუკეთებია მამაშვილს, რომ საერთო წიგნი ყოლოდა და პირველი ლექსი ყოფილიყო ეს სიტყვა პასუხი. მაგრამ მერე რატომღაც შევცვალა იდეა, ვარჩიერო ესე ცალკეა ქონოდა და წიგნი კრებული და მამას ლექსი, რომელიც გამოეხმაურა ჩემს ლექსი. ჩემ სიყვარული გიჩნდება გულში, ზღაბრულ ოცნებას აბა რადალებს. ბედნიერებაც მეგობრობს შენთან, შვილი რომ მისდევს მამის ნაკვალებს. და სიხარულით აღსავს ეს მუდამ, ალბათ სიკვდილიც ვერ დამაგონებს. საშვილი შვილოდ დარჩება გულში დასაბამიდან, რაც ჩამაგონეს. დავით ბოლა. ჩემ მამიკოს შემოქმედებას გადაწყდა დოლის 60% ლექსების 60% არის ამღერებული. Arizona, Chamon Shorty, Ertin Sidwick.
დაწერილი. მაგრამ ვინარი კომპოზიტორი ფიქრია? კომპოზიტორი თვითონ ჩემი დაიკო. კომპოზიტორი ფატი ბროლაშვილი ჩემი დაიკო არის მომღერალი კომპოზიტორი და ანუე ბროლაშვილი. სიზმარი. დინარის თავზე ბობოქროვს ნისლი. ცის კიდურებზე გამოჩნდა მთვარე. ტირიფის გვერდზე მდგავარდა გიცდი. როდის შემოხსნი ჩემს გულის კარებს? ირგვლივ წყვდიანი ჩამოწოლილა, ვერხვის ფოთლებში ნავარდობს ქარი. შენგან სანადრო სიტყვებს ველოდი, რადარ მოხვედი, რადარ მითხარი? აღარც ფოთლების ჩურჩული ისმის, აღარც ჩიტებმა იწყეს ჟივილი. არც ყვავილები მაძლებენ ნუგეშს, რომ გამიკურნონ გულის ტკივილი. თითქოს გამოჩნდა გაიხსნა ზეცა, კაშკაშა მზემაც მოფინა დარი, მაგრამ უეცრად გამომეღვიძა. ეს ყველაფერი იყო სიზმარი. ეს სიმღერა აქვს ამღერებული ჩემს დაიკოს. თუ სიღნაღის სილამაზე არ გინახავს, არც შორიდან არ მოგიკრავს ერთხელ თვალი, მაშ არას თქვა, საქართველო მინახია, თუ არ ნახე შენ ქიზიყის დედოფალი. ცის მწვერვალზე სიამაყით გადმომდგარა, მთის კალთებზე დაუდია ლაღად ბინა, ოქრო ვერცხლის სამოსელი ჩაუცობს და შემოუტყავს ბრილიანტის გალავანი. ნაზ ღიმილით გადმოხურებს არემარეს, თავ მომწონე, ეშხით სავსება დარძალი, ხედავს თურმე წმინდანიოც აქ დასახლდა, რომ შეიცნო მან ქიზიყის დედოფალი. Mi chiar rom ce nu cete să tu procargat gaulisane stres picria. Ეგრა პიქრია ბროლაშვილზე მინდა ორიოდე სიტყვა თქვა ბატონებო. ყველაზე დიდხანს პიქრიას ალბათ მივიცნობ, იმიტომ რომ ჩვენ სხვა კუთხით გავიცანეთ, ჯერ ერთი ჩემი მხრიდან არის ეს ლამაზი გოგონა, ჩემი დამკვირვებელი იყო, როცა მე კეჩს ვიყრიდი, საკმაოდ წარმატებული სხვათა შორის, და რა თქმა უნდა ჩემთვის მისი ლექსები ბოლონელი იყო. მაგრამ თვითონ არის ლექსი ეს გოგონა და მართლაც ლექსივი თანახეს. ორიოდეს თქვა მინდა თქვა ბატონ დათოზე, აი როგორ ეფერება მამას დედებს ეფერებია გოგოები და მამებს იშვიათად ეფერებია და როგორ მიხარია რომ აი მამას ესე მოეფერა და თავის ლექსებთან ერთად მამის ლექსებიც წარადგინა. აგე ეხლა პირველში მინდა მიულოცო რა თქმა უნდა მწერათა კავშირის წევრობა, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალო საქმე. ადრე წერათა კავშირის წიგნატი რო ქონდა, რომელიც აქ ფიქრიას გადასცეს, ნებისმიერ მინისტრობას ჯობდა, ნებისმიერ მაღალ თანამდებობას. თუ ქონდა წერათა კავშირის წიგნატი, ან თუ იყავი მწერალი, იყავი ძალიან ღირსეული პიროვნება და დასაფასებელი საზოგადოებისგან. დღეს ამ ცხოვრება შეიძლება ესე აღარ არის, იმიტომ რომ ქვეყანას აღარ არის ესეთი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს წიგნატი უფასური არის. გელოცა ფიქრია, შემოკარგო და ღირსეულად გეტარებინოს, როგორც პოეტის, ქართველი პოეტის სახელია ესევე ეს წიგნაკი. მე მამიკო შენს ეს არ ვკითხავ. ნოემბრის თვეში ბაღის კუთხესთან ვარდის კოკორი იდგა ფარულად, სულ მარტოდ მარტო როგორც ცეული მგონის სახლიდან გამოპარულა. ჯერ გაზაფხული ეგონა ალბათ, ყვავილის გაშლა არ სურდა მეტად, ეღარ მალავდა გათოშილის სახეს, აკან კალებდა დარჩენილს კენტად, ყველა კუთხისკენ იცქირებოდა, მაგრამ მის ტოლებს ვერა ხედავდა, გაოცებული დამორცხვა მდგარი, უკან წასვლასაც ვეღარ ბედავდა, მალე ზამთარიც მოუსწრებს ალბათ, თოვლის ფიფქები დაეფინება, დათერთ საბანში გახვეულ კოკორს, გაზაფხულამდე ჩაეძინება, დიდხანს იყოს მამიკო და დიდხანს არ ჩაეძინა. ერთი ლამაზი, ფიქრიასავე ლამაზის ტრიხონი. გავექეთ დამღლელ ქაოსურ ქალაქს, დაღთაებაში ვპოვეს სავანე, დღეს ყველა დარდი რაც მას უხებდა, ყვითელ ფოთლებში დავასამარე, ასე დაგასამარე. მე მხოლოდ ერთ ლექსს ავიკითხავ, რომელსაც მე უძღვნი შვილთა დედებს და ამ დაფაში მე ორ ქალბატონს ხედავ, ქალბატონ ნანა ღარიბაშვილსაც ციცი გურიელს. ამიტომ თქვენს საპატევსაც მაქვს სურვილი, რომ წავიკითხოთ. ჩამესმის ხუში, შემზარავი ქვების რაღუნი, გაოგნებული და შეშლილი თვალებსა ხუჭავ. მინდა როგორმე დავივიწყო თვალით ნახული და სიბრაზისგან დედამიწას ვანარცხებ მოჭას.
Vind gada cruli garda toale bașețulis ierebs, dar rogoț mehi, mulți menil țazei se ierebs. Da, gadru, sahes, tedis, tremlebs, damčkanar ierebs, șemzaram kivils, uțilo hames, ramoinelebs. Chames mis khushi, raharuhi, titkos chamkoles, sutkva shekruli brbo khalkhidan stilob daghtsevas, qela ilara garmiakhles, es ar mamqopes, motsikhulebi mtkhobnen mat yakonis darcevas, datareshobda, shemzaravat, da kharkharebda, tsqeuli eshma dedis tsremlit iklavda tsvurvils, sasakhlis tavze, kvebis tsvima darakhrakhebda. Da, șem zarawi, hmami clauda, sicot scrisuris. Da, reitui polul, ucumat șemona huli, patoni, temu, cercuaze. Romlis dam sa hureba țari sfit, cu romul mat gamitia recomandația, cenam ta cauciris. Calvadoni, lamaze, de ce am pus lecții, arisi lamaze, arisi lamaze. Tuitonza, lecții, arisi, orger poeti, este ghi, hata, samger poeti, da, se șefe. Geris, geris. Pe un alt orio de situ, mi-am dat miul la somas, am avut rost, cu cine opravat, cu șobliul, m-a copilit pas, rodesat. Ai zis asta, da, ulos, am avut în primul dat, ce am smot mobil, oni se vadă, șef, de ce mi-am dat, ca și viste ori, am avut mult poeti, da, se șef, de ce am venit, dar și ex, dacă am venit, sunt armat de vita, pe mine, disul, pe aia, mahare, ce grebiș, cam tot ce mas. Dar în Saramon, de dacă poate șef. Preoțelii Saramon, da, s-a strus pe eu acolo, da? Vidi, m-a luat, că te-am dat, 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 că te-am dat